მინდა ვიარო, მინდა ვირბინო, მინდა ვხატო. ამ სახელწოდების აქცია გაიმართა დღეს კუსტბაზე იუვენალური ართრიტი დაავადებული ბავშვების მხარდასაჭერად. მაისის საზოგადოებაში ართრიტის ცნობადობის ამაღლების თვედ არის გამოცხადებული და ამასთან დაკავშირებით ცნობილ მასახეებმა და მოხალისეებმა სხვადასხვა სურვილები აუსრულეს ართრიტი დაავადებულ ბავშვებს და მათთან ერთად სხვადასხვა ღონისძიებაშიც მიიღეს მონაწილეობა. ეს ხანეს ბაეწყნობა იუვენილური ართრიტი დაავადებულ ბავშვებს. მოგეხსენებათ, რომ ეს დაავადება არის იშვიათი ქრონიკული დაავადება. ამ ღონისძიებით ვეხმიანებით კიდევ ერთხელ სახელმწიფოს, რათა მოხდეს განსაკუთრებით მძიმე ფორმების მქონე ბავშვებისთვის ადეკვატური მკურნალობის მოძიება. მიხარია, რომ ამ აქციის ერთ-ერთი მონაწილე გავხდი და რაც უფრო მეტი ადამიანი ჩაერთვება, მით უფრო მეტად დაუდგებით ამ ბავშვებს გვერდში და დაეხმარებით ოცნებების ასრულებაში.